ჩიდა და ვიდა. აქ არის ფერი ელიტა, აკაზო. ეს არის წერალთა კავშირი. პოეზიის ამ ეს არის ლონდონის ოლიმპიადის, ეს არის ვანკუვერი, პეკინი, ათენი, სოლტ-ლეიკი, ნაგანო და ასე შემდეგ, სულ დამყოფებად 14 ოლიმპიურ თამაშებზე. ასეთ ფრესკას, თანაც ალავერდის ტაძარზე, თანაც წმინდა გიორგის გვერდით, თვითნებურად ვერავინ ვერ შეასრულებდა. ეს არის ფიზიკური და სულიერი ეროვნული ხნეობის თანამედროვე ენით რო ვთქვათ კონცეფცია. პირველი ადგილი აიღე მაშინ. მარა გავაკეთებდი, მაე ვის უნდა წევექცინი. წავედი მეუცხარი ახლა გაჩვენებ რა უნდა გეყვამ. წავედი ცوارა დაფცხე კისრული წამოე ორი მხარე რო დაერტყა, იმსაჩი გაგაჩვენებდი. ძალი მხარე დაარტყა და ორი ქულა მოუწეს. ჩვენ დროს სუკლები არისო. აპა სანამ უნდა გაგძელებულიყო, როდის წაგხსენ? 5 წუთი იყო. ხო. გინდა თავი მეგეკლა, გინდა დაგეკჩო. გინდა გამარჯვა რა იყავე, მაგრამ მე 5 წუთი არ მყავდა. 5 წუთამდე არ ვიცდიდი მე. მან დაარი მომენტი, უცებ უნდა მიხვი და მოვუ. ტაქსი, ე? ადე. ადგება, წავლე ხელი. ხო, აბრა. საძღაგული, საძუნამია რო. აი ესია. ჩვენ ქართული. მე ადეგი და მე თქვენ მალი არ გამაშვენონ არ დავაქციე. მე რეკიდა წამოვიღე. ერთი კაი ბრუნი ვკარი, ისიც მაგდა და გვერდზე დავდე. ჩაუხვიე ფეხი. ბრუნი. ბრუნი. აი უკან ვაგდებ. აი, აი პანდა მიდის და შენ ისერეზე ზურდერდე არ დაერწე, მის ზევიდან აგდები. მერე მოდის ისა. მერე мама ჩემი მასწავლი და ხომელ. ჩილო. როცა გარეთაზე წააქციო, ცოტა მუხლიცავი დააყოლი ახავ. ამდენ და მე სამეზე რო წამოვიღე, მე თქვი ახლა კი გეყოფა. მუხლისად დააყოლო. აი, ე, მან შეიძლება ჩაუტეხო რაღაცა. არაფერი არ ჩაუმტრო, ისე მიდის რომ ჩვენივრად. სოფლიო ჩემპიონის დროს ვერ მოუგებ. ის არ გამოვიდოდა ქართულ ჭიდაობაში. შენ ადრე მოუგებდი მაგას. შე როგორ მეუნე ბიჭო? მაგის ტყმილის ხმაგინა ხამ. ხამ მოკრემ ქეში და სამოხალ კიდეს. კატეგორიის პირველი ადგილი დაიკავა ვინია სუპა. გადაეცემა ფულადი პრემია და ფასიანი სიგელი აისონა ესეთი სახელი ქვია. აი ვინც ჩვენ ჭიდაობა გვასწავლა. ო, დაიგონა ქართული ჭიდაობა და ჯიუძოდა სუყალაფეი თავისუფალი. მოდი წინა პრებ გაუმაჯოს. ჩვენ სოფლიოში რომ დაპირველად გამოვიდა მეგოგიშვილი არსენა. არსენ მეგოგიშვილი. და ცალკამალიძე და ნინოა და სირცხლა. აი ესენი იყვნენ. და დავკნა ქართულებში კიდენო ჩვენი ვახტანგ ბალავაძე, თორ ხალი არის. ვახტანგ ბალავაძე, ბაგრატანია ცვალე. ბანადეს რა თაბო შენ. არა ბერდემ შენ არა. გადავიდა ბიჭო ჭიკა. აი, აი, მაჩი ბაჭო. ერთი მოიგე 5 წამში, ერთი 7 წამში, შამირ 8 წამში. ერთი 9 წამდე, 10 წამში. მაგარი იყავი, მაგარი და ეხლაც მაგარი. 60 კილო იყო, 80 კილო სამა დაიგრა ყველა. კადრი მაჩვენეთ. აჰა. გამარჯვებულთა მატარებელი. ასე უწოდეს თბილისელმა სპორტის მოყვარულებმა მატარებელს, რომელთაც მშობლიურ ქალაქში ჩამოიდნენ მელბურნის ოლიმპიური თამაშების მონაწილეები. და ტურნი სიხარულით ეგებებიან გამარჯვებულ ოლიმპიელებს. ახლა მოდით სპორტულ დარბაზში შევიხედოთ. ჩვენ შევესწარით მოჭიდავეებს კაცხარებული წურთნის დროს. მეცადინეობას ატარებდა საბჭოთა კავშირის დამსახურებული მწვრთნელი თიკანაძე.
არახალიჩაზე ძლიერ მეტოქესთან მშრგინების დროს, არამედ უბრალოდ ვთნისას ვნახეთ მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი ვახტანგ ბალავაძე. შორს გაჭრილ ამ შესანიშნავი სპორტსმენის სახელი საფრანგეთის, იაპონიის, ავსტრალიის, თურქეთის, შვეციისა და მრავალი სხვა ქვეყნის სარბიელზე აღტაცებით ხვდებოდნენ ჭიდაობის ამ უბადლო ოსტატს. Мне понравился первый так шедом Патровица. Ну, рада бедицы. И жемчуг тела мазы харят. Я когда чеки я гая, я прям говорю, мы с гамоконе. Ваши хорошие ровные бомбы, ровные центры, чудо. Чена, ара ми берево вода. Чени же мы, ага, вишме, гере водне, верами как гере вода. Вечме мере водне. Мы ходите, мы жули, адамитли. Шен каргати. Шен конда стили да сети манереби конда ром цели го шатанчи до скопишти. Но мама чемица моќи да ве его. Ганц моле го донди. Не да мама чем, а од дедо чеве, од дедо мами го. Хнјај ке апче го хнје. За шен е апче брого апче од дај не тхо да хом. Не гереби. Знаеш? Очень жаль грузин. Ამის დროს ად იყავი გაქცეულ. რა ვიჯერ იქ ვიყავით ბაღში იყვნენ ვენახი და წავედი აი მეზობელია ჩუ გიან წაგვიყვანა ვილის ჩაგცხო და ეკლესიას ტაძარში მიგვიყვანა რა რომ აქ უსაფრთხოა და ორი დღე რომ გავიდა მე გავიგე რომ papa ჩემი იყო ბაღში იყო გასული და ის კასეტური ბომბი ჩამოაგდეს და გულში მოხვდა ერთი ასკოლკა და მოკვდა რა და მე უკვე რომ დაიძაბა მდგომარეობა, мама ჩემი მოვიდა და თბილისში დაგვიყვანა ქალაქში და იქ უკვე უსაფრთხოდ ვიყავი და ემ ომარო ჩაიარა მე ჩამოვედი და რავი. შენ დაрушу, ხედავ რა ხდება. აბა მაია კვაჭიდა ო დანუ მერე შემოსი მერე სამგოჩი ჩალი კვაჭიდავები სიგრი კვაჭიდავები არ შეიძლება რა შეიძლება რა თვერიჭიდა აბა მიყურე ვაჭიდავებ მოიცან ესე რა რა მაი ეკლესია ეკლესია რო შენ მამა პაპიდან იცი შენ სადა შენ გუშინ გამოძერე მე ვაწი მერე რა და არავი წესია რომ გაიჭი და გარეთ იჭი არავით არ შემ წა გუშინ გუშინ გამოძერე აქ შეიძლება გუშინ გამოძერე იმისთვის არის რომ მაშინ იქ უნდა იჭე თარა ის და გაეხურა იჭი ეს ეგრია არა იქ რო დააკრე იქ არ იქნა უნდა მაგალდი ისტორიაში შენ წაგიკითხია რომ ეკლესიის ცენტრში ჭიდაობა არის მაგრამ რომ ჭიდაობა და წამოკითხე რომ როდის არისო რომ ჭიდაობა როდი რამდენჯერ ეყობილხარ ვაკა ჭიდაობა გამარჯვა დღეობა არის ხო დღეობაში უნდა ეჭიდო მასაც უნდა ეჭიდო იმიტომ ფეხმურთელებს დაიქე მოჭიდავენ მე რა დავკარგე კაცო ეკლესია არის ეკლესია და სპორტი ჩვენ დაიქარგე რა ჭიდაობა სა დაიცადე საჭიდაობა ეს რა ეს რა და ეს მართმადიდებლურია
ალავერდის ტაძარზე ხობი ხო? კარიფის ტაძარი ეს. ეს კი. მერე? ნუ მერე და მერე რა მეტი აღარაფერი. ვсё, მოჩი. ჯო, ჩვენ რაც შევჩელი გვინახია და რაც იტიტლე. ჩვენ мама პაპან სვა ესე ვიყავით ერთ როგორც ერთი ოჯახის გრე ვიყავით. ისე დავიზარდე. ამა დაიჭირე საბჭო გადა და გარეთაზე და დაიჭირე და გაუში გამიდი გაშველე თმეკლავს წრეა გავწრეციო მეცხვარია ბალავაძეუნევად. მერე ძლივ გააგდები და ხელი და მერე კოპოსკა იყვა ესეთი ურემი. ორწოლიანი და წამოვსხედით მე და დავსხედით იქა. დაბა ვიძგაჭი დავებათო. გამოდით თუ არა გამოედა მერე. ე ძალიან ძლიერი იყო გასცა. ახლა მე გაიაშმაკებული ვიყავ თორე. ამა ეს ამა ვერ გაუბედამდი მე. ანუ მე და შენ ხმაიგავსებით მაგას და შენ დავებით კიდე ვერ ვიჭიდავებდი. ო, მაშ. ვიჭიდავეთ კაცო ეს ყენობა და მე ვარ დღეს საბჭოში დავიბარეს. შენ იცი რომ ძველ დრომა იყონეო შენო. თუ ქართული იცი? ზიუძო კი არა, რომელი ჭიდაობაც გინდა იყოს, ვერაფერს ვერ. და მივიჯვარ თუკან ბრუნი ხო და ძეცემა ორივე ძურგი მამიყვა ხადა მეგავზე გათო შენ წინათ კომუნისტებს ის ისი რომ უშლიდნენ სალოცავში წასულას პური ჭამას, მაგრამ ხალხი მაინც არ იშლიდა. მე სუ აეგეთ საქმეზე ჭიდაობდი. მე სოფლიო ჩემპიონების სამიქცევია. ვახტანგ ბალავაძე გინახია, გაგია. სოფლიო ჩემპიონია. ძველი ტრადიცია რატომ იმნა დაარღვეულიყო და რატომ რატომ გამაიწა? მითხო რა აქცული ახლა რომ ითამაშონ, იჭიდაონ. ხინი იყოს. მე დაისო! განაწყობა აბარად ევროპის ჩემპიონატზე რო ვიყავით ხამე მეორე დღეს ხო ჭიდაობაზე მოდიოდი ბასეინზე ვიყავით ხეჭები წასულები და გავყევი მეც არ დამისვნია ისე ვიჭიდა უძილო უჭველი ის რა იმ დღეს ზია დაურსკითხე რა მაგრა იყავით ხო ოლიმპიადაზე თქო მე უთხარ შენ რა გონია მომზადებული ვიყავიო პროსტა განწყობა მქონდა მაგალითად იმიტომ ვიყავი ა ლედა ა
განწყობა ჭიდაობს რა. და არია ა აგე რა ხედა ციტელი ხო ხედა რა უციტელი ერთი აქ ციტელი მეორე მოლოჯურისაცვია ასაცმენის გიაცვია და ხო ხახსაცმენი ესეთი რა ქალამალებით ამოსული ჩემი ქალმები წემე მეგომაა ხო ფორმა ფაქტია ხო ძალიან ნამაზია და რამე ახლა რატომ რატომ ახლა მეცა მანდარი რატომ გაიგე გძალა მე ეგ მართლაც რო ძნელია მოსაგონად არ უნდა ბერდებოდა იქაც ამის დედა ვარ და ამის რა მოგებია